დედამიწაზე არსებობენ ისეთი ცხოველები, რომლებსაც რომ შეხედავ, იფიქრებ, ეს მართლა რეალურია თუ არა? ბუნება იმდენად უცნაურია, რომ ზოგჯერ ფანტასტიკურ ფილმსაც კი ისჯობნის. დღეს გაჩვენებ რამდენიმე ყველაზე უცნაურ არსებას, რომლებიც ნამდვილად არსებობენ. პირველი არის აქსოლოტლ. პატარა, თითქოს მუდამ მომღიმარი ამფიბია, მაგრამ მისი გარეგნობა ყველაზე უცნაური კი არა, მისი შესაძლებლობებია. აქსოლოტლს შეუძლია აღიდგინოს დაკარგული კიდურები, ზურგის ტვინი, გულის ნაწილი და ჰათა ტვინის ნაწილიც კი. ის სიცოცხლის ბოლომდე ლარვის ფორმაში რჩება და არასოდეს გადადის სრულად ზრდასრულ სტადიაში. მეცნიერებისთვის ის ნამდვილი სასწაულია. შემდეგი არის ბლოგფიში, არსება, რომელსაც ხშირად მსოფლიოს ყველაზე უცნაურ ან მახინჯ თევზად მოიხსენიებენ. სინამდვილეში ის ოკეანის დიდ სიღრმეში ნორმალურად გამოიყურება. უბრალოდ ზედაპირზე ამოტანისას წნევის ცვლილების გამო მისი სხეული ჟელესავით იშლება და უცნაურ ფორმას იღებს. ეხლა გადავიდოთ პატარა პრიმატზე, Tarsier. მას სხეულთან შედარებით უზარმაზარი თვალები აქვს, იმდენად დიდი, რომ თითოეული თვალი თითქმის ტვინის ზომისაა. მას არ შეუძლია თვალების მობრუნება, ამიტომ თავი თითქმის 180 გრადუსით ატრიალებს. ღამით ნადირობს და წარმოუდგენლად სწრაფი ნახტომები შეუძლია. მეოთხე ცხოველია, Saiga antelope. ანტილოპა უცნაური, დიდი და გაბერილი ცხვირით. მისი ცხვირი უბრალოდ ფორმისთვის არ არის. ის ეხმარება ცივ კლიმატში ჰაერის გათბობას და მტვრის გაფილტრვას, როდესაც სტეპებში გადაადგილდება. და ბოლოს ერთ-ერთი ყველაზე უჩვეულო ძუძუმწოვარი, ფანგოლინი. ეს ერთადერთი ძუძუმწოვარია, რომელსაც სხეულზე ქერცლები აქვს. საფრთხის დროს ის ბურთივით ეხვევა და მთლიანად იფარავს თავს, თითქოს ცოცხალი ჯავშანია. ბუნება სავსეა საიდუმლოებით და უცნაური არსებებით. ზოგჯერ ყველაზე დაუჯერებელი რამ სწორედ რეალობაა.